ფუჩა მე და დავა რა უხნია ტიპს. ლატიმაში ცენტრალ ვაწესავალი. ვაწესავალი და ლატიმაში ცენტრალ. ლატიმაში ცენტრალ. აუ. ფუჩა. ლადროს ლატიმაში. კიდე გაიგო და საყოლე ახლა და საყოლე და ფაზე და დაგეჭი. აი მიდი. სალვა გასწრომალო. ჩა და გამრა თუ მაგავ და თუ გასწრომალო. დაგლებული. ო, დაგლო. აა. მეუა. რა მაშინაა. რა მასაა ძი. აა, გულა. ორმოც ფუთიანი ჭური გეგვეპარა? ამას ვინაებს? ესე რა მინაო, მაგდე დასატრომა, ხუდობა მინაო. ბიჭო. სიკარგა ძიო. დაიჯერე ნაკეთო განუვიდნენ ხოლმე და იმ დაიჯერე და ხისები ცივნებს. აუ რა кай იყო. აი აუ რა გინდა. მოდი ერთად არწვევით? ერთად. და რომ მოხარ? მოდი. დავა, აბა რა იქნება გავიაროთ ბარენს მეგო? ჯან მაგარი. რაღაცას გავაკეთებ. შენ მიხედი ეგარა საქმე და მი? და დამადგე დავჟე შენ მო. ერთი რაღაცა ვარ. რაღაცა დამადგე და მარიკო და ეს გასულელება როიცხმა არ გეგებიო უცოდე. მი ვარ გავარცხილი. უცხო ხალხი არ უყარს. გაფთხელ. აი მეცი მაგა. ჩემზე თქვა გლახაგაზდილია. ო შენც დაგავის და არც გაიფიქრო. მოძიო ჩემ დედამ რა დგინა ბრატ? არა, როდო? ვიტო, ჩემია. მოთხაროთ ამის დასწა. ესე კადრები გამავლებული არის, ბრატო ხა. საღოლ ჩემ დედავატირე, ეს რა გადრო? საღოლ. აჰა, იცოდი რომ გიჟი არ ვიყავ. დედა, აკლეთეს. ალე. მანდო! აჰა, ხა გავხან კაცი. აი, შეხა, ნუ რა ვე. ვიდა! უშარხულებას ამი. რა მოუჩიო ცია თაცეს. რა მოუჩი რა, რა მოუჩი. მე ვიყოლე პარიატკაში ყველაფერი რა, ახლა ზაგედი ეს ახლა. დუბლევე, დუბლევე? დუბლევე? 136? 136. დუბლევე? დუბლევე პატარა. ადი, ევარო. ხორცო მამი ხარ ეს? შენი. შენი. ადი ახსენი ხარ. გოუშენე. თავი. ის ასმენი. ანუ პლასმა ძაუ. ანუ შეიძლება დაკვირდება. ანუ შეიძლება. რა ხდებოდა? რა საკეთებია? აუ, კაროში ჩამედა და მომყარა რაღაცაში ვიგრძეთ რა. ო. ლატიმაში ცენტრალ ვაწესავალი. ვაწესავალი და ლატიმაში ცენტრალ. მაგრამ ხელები აქვს გაშლილი. ასე ჩემეთ. მოფადი. ორჩერჩო. აი, გავჭერი. აი, მოვაბუჭი. აი, მე თქვენ გაიხარეთ. თქვენ გაიხარეთ, მესე ისეთი ის მაგდას რა არ ვიცი. ჩვენ უნდა მოვამუჭინოთ. მე ამაში თქვენ დაგეხარ.
ეს მეუბნეს ხედავ ქალბატონო ჯიქაში. Du chetesar, du cheirnayu? Oh yes. Ah. რამდენი გამოვიდა ეს? რამდენდა 14500 ევრო იყო. რა ჩემიყლია? რა ჩემიყლია? ვაფშე გააქ ნანახი მაგდენი ფულიც მო. ნანახი? ეგ მაინც არ იცოდე ბიჭო, მოყოლილი მაქვს, შენთვის 12 კაცი ვიყავი ძმაო. ბიჭო, არ მქონდეს მაინც მოყოლილი შენზე ძმაო. ისაკმე რომ გამოსულიყო, 12 კაცი ვიყავი. შენ რაღაცები არ ჯერა ძმაო. თვითონ რომ კაცსა. უეჭველი და უწვიცნო, ყველგან კამერები ეყენა ბრა. მაშინ არ ეყენა კამერები ბიჭო. სამამკო. ანახი? ნანახი კი არა ბიჭო, მოყოლილი არ მაქვს შენ თვით ბიჭო? ისეთ საქმეებში ვიყავი ძმაო, 10 კაცი. თითო კაც 12000 ხდებოდა ბიჭო. მოასრო ხომ ბლატავი გოგო, ჩემი დედა მოტირე, მე ვარ მიწვრო და რას ასაკეთებ, მე ვაკეთებ ყველაფერს ხო? ტიპმა ხო? დავი. შეგვიძლია ხო? ხო. კი. დაბასო ხა დაუნაუტე ხო ბიჭა ბოსიტყვით კომპლეტო დაიბერო აგი ვერ ოცახა ხო ვაზე ხა როიტყვიან შვიდობი უკან მოხედვა წელია შვიდობით საქმელიც არაფერია შვიდობით ნუ მომაბრუნეთი ცოდე მიყვარხარ მინდა იცოდე მიყვარხარ ვიცინომ მომენატრები წორიდან დაიხლებ ეს ასლა ჩემი ბრალია შვიდობით ამაყოდეს მე კინატრებ შვიდობით მხოლოდ ამ სიტყვებს და ჯიმრობ სახო სბგამ Кипиксие блат, блатал блат, садолга, сатанах, мигатума блат, чиатура блат, мекеварга, мекеварга, танжула вингагона шене,